ცენის საკათედრო ტაძარში გერმანელი პრინცის ჰანს ანტერბურგის და ქართველი არისტოკრატის და ანდრონიკაშვილის თალიშვილი მარიამ სარსთან ანტერბურგი მონათლეს. პრინცესას ნათლეს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორეა. ნათლობის შემდეგ პატრიარქმა ნათლული რეზიდენციაში მიიღო და დალოცა. დღეს ვარ ძალიან ბედნიერი, პირველად ვიყავი ძალიან ბედნიერი, როდესაც მე შევხვდი ჩემი მეუღლეს და ჯვარი დავიწერეთ, შემდეგ როდეს და მე თვითონ მანამდე ჩემი მეუღლე როდესაც გაქრისტიანდა და ასევე მამა გიორგი მონათლა. კიდევ ერთი ქრისტიანი შეემატა, როგორც მართლმადიდებელი ქრისტიანი, როგორც საქართველოს მრევლს, ისე გერმანიაში მართლმადიდებელ მრევლს. Ну ძალიან გვიხარია. დედა ყავს ანდრონიკაშვილის ქალი, мама ყავს არანაკლებ გვარის მქონე იქ გერმანიაში. პრინცების შთამომავალი, თვითონაც პრინცია, ჰანს ალტენბურგი და ვიხარია და კარგია.